მოდი ეს ოხრები ესენი. აი ნახე. აი ეს ჩამოვარდა რა. ოჰოჰოჰო. და ესე სად წავიდეთ მანანატო? ჰა? ეგრე სად წავიდეთ? და წილი უკიდია რა. გიჟები არიან ეს ოხრები რა გიჟები რა. ეს ესე ერთდროულად აი ორ-ორი რა. ჰა? აი, სად დავარდა, ხედა? აი, დაალაგებულია ყველაფერი. ბურნაძეი და ყრუ სიმონას ბიჭი ბეგოი მანქანას ჩახვეცეს. იქ ავნახეთო იმან მითხრა, სიღანე გრამიტონის ცოლმა გადმოყრილები, ის რულზე იჯდაო. ხო, გადაკიდებულები არიან. ხო და ის კიდე გარეთ კიდე ცეცხლია კიდე ზედაო. ე კაცი მოკვდა და როგორც გინდა იყოს. რა ნეტა მეტი აღარაფერი დავაკლდეს ხალხო, ხალხო. მე იცი რაზე ვგიჟდები ხოლმე, ერთ ტკავენ ნაკვეთზე რო გიჟდებიან, სულ ეგ სათქმელი. ნუ გიჟდებით, მაგის პატრონი დედაჩემა და მამაჩემა რა წაიღო. ბევრი ცოძოები ეგ რა. ალექსანდრე მაკედონელმა რა წაიღო? მსოფლიო ხელშამყარო უნდა და სამყარო შეეგდო მსოფლიო და რო გაასვენეს, ხელი გააშლინეს, ვერაფერი წავიღეო. არაფერი მიმაქვს. ხელი გააშლინეს. თავი ისეთი რომ არ მივგუდო მეთქი სუსველი ცოცხითა და იმითი ვწმენდი. შენ გაგახარ. ეგ როდისა? კარგად. დაბომბვა როცა დაიწყო მაშინ? ამ ბარს ეგრე ამ ბარს ის სულ მინდა რომ ბარაქა იყოს ეგრე რა. ბევრი ვიფიქრე. იქ მიპოვნიან, იქ ბევრი ოთახებია იქით ეზოში და იქ დავიმალო შემაჯახონებენ, მიპავიან. არა, გავმართე ამბარი დავიფარე, დავაყოლე ისა. ნაქუჩი. ესე ნაქუჩები გავიყევი, ცოცხალი ხარ. სიმინდსა უფხნიდი, სიმინდსა და დავავლე ორ ნაქუჩს რაც მოცლები შენ ატყვილად ქათმებისთვისა. ხო და წინდაწინ სკამი ჩავდგი და ერთი ბოთლა წყალი ჩავიდგი. რომ უწყლოდ ვერ გავძლებ მეთქი. და იერშიკები დავილაგე. აქ შევდგები და უცბად ქვეშ სიმინდიც მელევა ჩავხტი უცბად. რამდენი სიმინდი შეჭამა. დავიფარე და ვიჯექი უსმენდი მაღლა დადიან. რამები აი კარგად არიან მიაქვთ ყველაფერი ზედამენ. დღეს ვიყავ. კოლია გაიყვანეს, წაიყვანეს. მაინც ვზივარ, არა მოვედი. ამოვიხედა ჯერ დღეა, ამოვიხედა ჯერ დღეა, არა ღამდება კაცო რამხელა დღეა, მოვკვდი ეგ ჯდომითა. ხან ფეხი დამიბრუშდება, ხან როგორ დავჯდები, თან მეშინიან გავაფაჩუნებ. რო არ შემოსულიყვნენ და ეხლა და თან ბარით. არა, წინა იარშიკები მედექ. მე რა, იტყოდნენ კაი. შეშინდებოდათ იმათ უფრო ეგრე აბა სლეზაი მეტყოდნენ, დავაი. აბა სლეზაი დავა. აი. მეც ამოვიდოდი და ვეტყოდი. Сынок. Не убивай сына. Дорогой, дорогой. აა, რას არ მეტყოდი გონი. ტყვეც რომ მიყავდი. ტყვე-ტყვეც რო ისა როგორ იყო მიდიოდით ერთად ბაღში წაგვყავთ მაშინ? ბაღში კი არა, ჩემი გოგო ცხოვრობს სკოლასთან ახლოს. ხო. იქა მინდოდა ჩასვლა მთელი 10 დღე არა ვყოფილვარ. და ყველას ვეხვეწები ამათა, გამამყევით რა, მარტო რომ მომკლან ვერ მიპოვით და ერთ-ერთი გადავრჩებით მეთქი. ვერა და ვერა და ამ ერთ ბიჭს უთხარი. ხო. რაღაც რუსული სახე არ ქონდა. სინოკ მეთქი. დავაი რა განაცილე მეთქი, აი იქ სახლი მაქვს მეთქი, გამავუთხარი ჩემი გოგო. პატარა სახლი მაქვს მეთქი და კარო ვაძრობ და განაცილე მეთქი და. დავაიო, ნება ისეა. რა. წამიყვანა. თეთრი ნაჭერი შევიბი, თეთრი გავიკარე ძაღლზე. ხო, რაც დავინახე ამათთან რომ მოდიოდა ხალხი, ის გავაკეთე მეც. წამიყვანა და რო მივდივართ, ბეტერები მოდიან. მე ვუთხარი სინოკ, მეშინიან მეთქი და ხელი მომკრა და იქით გვერდზე გადადიო. თვითონ ნაპირში დადგა. დადგეს და შევედით შვილო ბოსელში. თოხი აიღო ჩამოუსუფთავა. გამამართვა ვედრები, როგორც მე ვზიდამ წყალს და ისე ისა ზიდავს. მოხვია თივასა ხელი, მოიტანა დაუყარა, მამეხმარ ადამიანურად არა, მამეხმარ ადამიანურად. ეხლა მეთქი ღორებსაცა თვითონ ჩაუსხა წყალი. წყალი ჩაუსხა ღორებსაცა. სულ ყველაფერი მოვრჩით და დავაი მეთქი, პუსკაი, რაც იქნება, იქნება მეთქი. წამოვედით უკან. მოვდივარ შემხვდნენ მანქანები. კიდე მითხრა გვერდზე გადადიო. გადავედი გვერდზე. მოგვადგა გვერდზე ერთი აი ისა ბეტერი და სინო უთხარი მეთქი რომ შენი ტყვევარია ვაში პატიმა ისა მეთქი პლენ ვაში პლენ მეთქი так скажи მეთქი და როგორ ისა რომ მოიზუკე? ავიღე ჯოხი დავიჭირე და ეს მოვდივარ უფრო ძალიან მოვირკალე. ეს თავშალი სულ ჩამოვიფხატე დაბლა. ბებერი ვარო. ჩამოვიფხატე და სინოკ так скажи მეთქი რომ я ვაში პლენ. არ დამიჭირონ ამათა მეთქი. ხო და თან გამოუკითხე სადაური ხარ, ინგუში ვარო. ყველაფერი ამიხსნა. ნუ გეშინიან ბაბუშკო, ნუ გეშინიანო, მე შენ ამოგიყვან. მოვედით გოგო ლაზრიან სახლთანა ბიჭო და ეს ჩვენი სამი ბიჭი გადმოხტა. იქიდანა. სორი უკან სოსოი, თავისი ძმიშვილი და ერთი კიდე თავისი ლაზრიან სახლთანაო. ხო, გვერდაზე ამამიყვანა უკვე და მანდა. მან რო იყო ხო სახელი. აა ხო, მანდ მანდა გამარჯობა და გააჩერა, აბა სტოიო, ვინა ხართო? სინო, ეტა ნაში მეთქი, ნი ნადა ტაკ მეთქი რა, ნუ მეთქი რა ცოდონია. ამათ უთხარი ქართულათა, ნუ გეშინიანთ მეთქი, მე გიშვები მეთქი. აბა დოკუმენტი ვაშიო. სწორი უკუნთე სოსომა ჯერ სულ ლაპარაკი არ იცის და სკოლა არა. ჯერ სულ ლაპარაკი არ იცის როგორ ესა თაებენ აი რა. ამოვიღე პასპორტი და აი ვაში ჩამოუთალა და არ არის მე დამეწვავ. ერთი ეუბნება დამეწვავ ოღონდ ხო. მეორე და ბიჭებო ნუ გეშინიანთ მეთქი. ან რა იცის ეხლა ქართული მეთქი და მე ვუთხარი ასვაბადი მეთქი. ეხლა რა გიყო ამას ეუბნება. თორეო წაგიყვანდითო არც ერთ საბუთი არა გაქვო. შემიძლიან წაგიყვანო, მაგრამ აი ბაბუშკას ხათრით გიშვებთო. მეორედ არ გამოხვიდეთ გარეთაო, გიცხადებთო, აიო ნახესო ბეტერი დადისო და წაგიყვანთ ვინმეიო. გავანთავისუფლე ეს ბიჭები წავიდნენ. მეც ვუთხარი შვილო, ნუ გამოხვალთ რა არის, დადის ხალხი მეთქი, მე ამის ტყვევა არ მეთქი. ამას ვუთხარი. ამა მიყვანა სახლში. მეორე დღეს, ორი დღის მერე დავკარგე. მოვიდა. კიდე წამამყვა მეორე დღესაც. წყალიც დაალეინა, კიდეც დაუყარა სულ ყველაფერი. ზოგი რა კეთილია. გადავკოცნე, შენ გენაცვალე, სინოკ მეთქი. ჩემი შვილი ხარ მეთქი, რომ ესეთი პატივი მეცი მეთქი. თანა ვტირი ვარ. ალბათ დარიგებულები იყვნენ უფრო ისგანა კაცო რო. მაგრამ როგორ არა ზოგს გული აქვს თვითონ ეგრე. მე ვინც გინდა მოსაკლავად ვერ გავიმეტებ. უფროსი როგორც დაგარიგებს. და გამოვკითხე საცემლად შეიძლება ვცემო ამ რაღაც. მაგრამ მისამართი დამავიწყდა, რატომ მისამართი არ გამოვარ? მოვლე. მოვალ, რო წავალო, მოვალო შენთან დაგემშვიდობებიო. ალბათ ეგ იყო დღეს რომ მოვიდა რა მე ვერ ვიცი. მისამართი რა ადგინა შენთან რა. მინდოდა კაცო, კაი ბიჭი სტუდენტები ხარ და ერთმანეთს დაუკავშირდებოდი. რა ქნა ახლა, კარგზე კარგს ხო, კარგზე კარგს. ხო და ეგრე პატივი მცე ეს და ვერ ვიტყვი გლახასა. არა მოვა იქ. მithვალები. ოღონდაც ნუ იწერა მე სადმე არ სად არ განამიჩინო და არ აღარ თან ვიცი რა. უბრალოდ სიამოვნებს რო გიყურებს, ლამაზად არა, ჩაწერა, მაგრამ მერე ხვალ უყურებ, ხვალ. ოდი რო დავთატე მერე უყურებ. შეიძლება ხვალ ვინმე მაგებს ალაპარაკო. ხვალ არავის არ ვაჩვენებ. არ წაგახსენებ. არა, მერე იქ ცხინვალში გამოუშვებს, კინ დიდ კინოზე. არა, მერე მიცნობენ იქ ყველა. ვერ გიცნობენ. ცხინვალში კარგად ამცნობენ. არა, ნუ გეშინდია გეხუმრებით კაცო. მერე უკვე ქართველები იქნებიან იქ. მერე გამპუტრი რო დაალე. დაალიეს და წავიდნენ ქვეით. აბა მეთქი ჩემ სახლში ესეთი სახლი მეთქი ოსურათაც ვეუბნები, რუსულათაცა. მაშინაც ვინ მომცა მეთქი, მე ბედნილი ვდივარ მეთქი. არაფერი არ მაქ მეთქი. სარეცხე ვიტან და ვფენა მე მტანსაცმელსა და გავიხედე მოდიან და ჩესტი გამიკეთა ერთმაო. მიცნო უკვე ემ საქმე და ჩამოვედი სირბილითა და წინ დავუხვდი. აქ არ შემოვიდნენ ეხლა მეშინოდა. ხო და კამპოტი დაგვალეინეო კიდე. მოდით მეთქი და თან ბრიკმანთა შევედით. კიდე შეიყვანა მეორე მეორე იციან სადაც ალერგია, იციან ქალო თაგანთი ხელით შეძებნენ და აიღეს და გამოიტანეს. და ამაატარეს ერთი კალისტრაი და ერთი რავი რაღაც მეებად მე მგონი აკუმულატორი იყო რაღაცისა. სასავერებლად. ძირითადად მათ რო კიელებდნენ. და მიქონდათ. ხო და მე ვუთხარი, საიდან ახაშენა შანხაიდანა მეთქი და ხო დეო. ხო, მერე ვუთხარი, ესა და ესა იქა ცხოვრობს მეთქი და კარგად არიან. ეგრე ვუთხარი მეთქი რომ ლენა მოგიკითხა, მე ლენას მეძახიან იქ. ხო, ჩემი მასწავლებელი იყო, კარგიო, კარგიო ვეტყვიო. ხო და ესა მეთქი, ეს სახლი და ესა მეთქი, ესა ჩემი რძლისა და ეს ჩემია, მე ამის დედამთილი ვარ და აქ აღარაფერი არ გესაქმება, ცუ ყველაფერი წაღებულია მეთქი. ოი ბაბუშკა, ნიბა ისია, ნიბა ისია, ბაბუშკა, მე ფერები ეს ბიჭები. ნუ და რო გამოვეცნაური რო ესა ვარ და ესა ვარ მეთქი. და მიქნიეს ხელი, კარგად იყავიო და წავიდა. ეხლა ყოველ დღე ჩამოდიან? დღეს ავნახე მე ეგენი. ეგენი წავიდნენ, რამდენიმე საათის მერე მოვიდა სამხედროი. გზაზე დადის, ამ ჩემ გზაზე, ავტომატით. ჩამოვიდა ქვეითამდინე, გავედი, რუსი. რა გინდა მეთქი მე ვუთხარ და მეორე მოდის ზეიდან კიდე ამ ხანავე. აქაო დღესავ იყო ვინმეო. ოჰ, არა მეთქი, ნიკავო ნიბილა მეთქი მე ვუთხარი. ია ნივიძელა ნიკავო მეთქი, არ ვიცი მე. არა, ჩვენო ვნახეთო ვიღაც ბიჭებიო. და რაღაც გეკითხებიან? ხო, მე არ ვიცი შვილო მეთქი, არაფერი არ მინახია მეთქი რა და დამანება თავი და წავიდა ზეითა. ყველას მე უნდა გადავეყარო მეთქი კაცო, ვერ ვიმალები დავდო. სულ ყველას ვეფერები კაცო. ის სადაგზე ცხოვრობ, რომ გინდა არ გინდა ყველა შენთან. ყველა ყველა იქ მოდის და იქა ჩერდება. ეკლესია ტაძარს რო ხედამენ ადამიანო, მოვლენ და იქა ჩერდებიან და იცქირებიან. წყალი დავალეინე. ეხლავე სულ რო არ მედგას უნდა გამოვიტანო წყალი დავალეინე. მურიამ. მურიამ. რა მური შენ? რა მური? ცოტა მონათლდება და. კაცო, აი ღირს ქრისტინე ეგრე სიარული რა არის ეს? არაფერს დამიშავებენ, მე უფრო რო ვიცოდი ახლა გიჟი ჩემი თავი ნამდვილად მოსახლავად არ მინდა. დასამარხი ადგილიც არა მაქვს და მომენტიც არ არის მაგის. იქ არავინ ბაღებში რო შევდივარ, კაცის შვილი არ ხვედავს. აი სახლში ხო დაგხვდნენ? სახლში ახლა სანამ მივალ, ისინი ხო ტრიალებენ იქა და ხო შევამჩნევ. არ შევალ. რა დროს მიხედე გუშინ? ესე რომელი საათი იყო, აი თქვენგან რო წავედი. დილით წახვედი. ადრე? არა, ადრე არ იყო, იქნებოდა ერთი 12 საათი. ხო, არა. 12 საათზე დადიან ეგენი სწორედ ეგრე რა. ზუსტად იმ მომენტში დადიან, მაგრამ ეხლა მივალ ადრე კაცო და აი. ძალიან კარგი იქნება, მაგრამ ქვაბის გამოტანა მინდა. აი რა გინდა ეს ქვაბი რა? არა, ვერა, ვერ დავტომ იქ. რანაირად უნდა გამოიტანო ახლა ეს ქვაბი რა? არაფერი არ მენაღლება, დანარჩენი მარტო ეგ მენაღლება. ქვაბი. რამდენი ქალი იყო? ოთხი. ოთხი ქალი და ერთი ისეთი იყო, რომ აი ეტყობა იმათი გამოყოლილი, რომ შანთაც იქ დააგდო. ვეღარ შეძლო აღება. დავიდი შერცხვა? ჩემთან არის ეხლა. შერცვა? შერცვა კი არა, აი ხო არსებობენ რაღაც ეგეთი ადამიანები შეშინდასავით და რაღაცნაირად. იმისი ჩანთა ეხლა წამოვიღე მე. და აი რამდენი რამე იმათი მოტაცებული რაც იყო იქ აი ის რო არის ავადმყოფი ქალი ფიგო, იმასთან ჩემი ხო. მეზობელი რა, იმასთან მივიტანე. აქ ახლა რამეს მოვიტანდი, მივიტანე იქ სულ ყველაფერი. რა ხნის ქალები იყვნენ? ახალგაზრდები. ახალ. რამდენი წლის მაინც? აი დაახლოებით ერთ 40 წლამდე. 40 წლამდე? 40 ეგრე იქნებოდნენ. ზოგი ერთი სულ ახალგაზრდა იყო ის, ვინც კარნიზები გამტაცა პირველად ვინც წავიდა, ის სულ ახალგაზრდა იყო და ეს მეორეები უფრო ახალგაზრდები შედარებით. ისე რომ ძალიან ურცხვი, აი ნუ ერში თუ არსებობს ასეთი დაცემული ადამიანი, ასეთი, აი რა ვქნა ის ინდის მოკლებული ადამიანი, არა მგონი. როგორ უნდა არსებობდეს ესეთი ადამიანი? პატრონი მივედი იქა და მეუბნება ჩემიო. ჩემ რამეს. ძალიან განერვიულებული წავედი ვდიე საიდან სად ვიყვირე რუსები რო არიან მეთქი იქა და მერე მოვიდა რუსი და იმ ისო დაიყვირეო კრიჩალ კრიჩალ დაიყვირეო ძალიანო რომ ხმა მოგვაწვდინეო ჩვენო და მოვალთო და მოგეშველებით. მაგრამ იქ მომშველებელი ჩემთან მერე მოვიდა ერთი მოიარა რუსმა და წავიდა. იციან, განა არ იციან, განა არ ესმით, მაგრამ საშველად მაინც არ მოდიან. აი ესეთი ამბავია რა. ბარემ რა კარგი იქნება. სუმკასთან ერთად. ბარემ რა კარგი იქნება. მაგრამ აი ის ქვაბი რო გამოტანილი მქონდეს. თუ რა არის ეს ქვაბი მე მithენა რომ აი რამდენი არაყი დაგილევია ესე სვამ ხოლმე. არაყის ჯარდი კი აი ფასია, საფასურია კაცო სპილენძის ქვაბს აბა. სპილენძია? სპილენძია. არა, სპილენძის ქვაბი რა, მე იმას გაყიდვას ხო არ უპირებ იმას. გაყიდვას არ უპირებ მე ჩემთვის კაცო რა გაყიდვა რა ხო და აბა არაყი ცოტა ნაკლები რო დალიოს რა მოხდება? ახლა საერთოდ ოჯახში საჭიროა იმის ზარდი სულ არა. როგორ არ არის კაცო საჭირო ყველაფერი. ჩვენი. რა გინდათ ნუ გაიხალო რა დაგჩენიათ კაკა. წადე წაფში რა. რა ბატონო ზამირა. როგორ ხართ? ვა, მურიკა. ლეილა. ვინ აყავს ლეილას და ვის ელაპარაკებს? ღრძილებში ხო არ გამოვივლოთ რა. იასონმა რო იცის ხოლმე, იასონმა. კარგი რა, წამოვიღებთ. არა, იქ. ქალბატონ ზამირასაც ხომ აქვს? მე არავინ თამრიკოს. ქალბატონ ლეილა. მშვიდობა. როგორ ხართ? ცოცხალი ვარ. აბა რა. ცოცხალი ვარ, ცოცხალი. სულ ყველას მაგას ვეუბნები, ცოცხალი ვარ მე. მეტი არაფერი არ მინდა მეთქი, რახან ვიცოცხლოთ და ესე თქვეს რომ ხვალ ავტობუსი მოლაო და წადითო და როგორ წავიდი არ მამდევს და აქ მოვკლა. კარგი, რა წას. რა, სადაც აქამდე გავძელი არ მამდევს და როგორ წავიდი მე? ნუ ეხლა იცი რა, ესენი რომ მოდიოდნენ, ჩვენი აი ეს პატრულის ხალხი, პოლიციელები იქვე იდგნენ და ისინი რო ათავისუფლებდნენ, ესენი იკავებდნენ ადგილებს რა. ანუ ესე გაუკონტროლებელი რო არ იყოს. თუ ეგენი წავიდნენ, როგორღაც ალბათ აქ მაინც ვიღაცა გააკონტროლებს რა. კარგით, ეს ჯარი კი იქ ადგას მინდვრებზე სულ აკოფები გათხარეს და აქა ხო? ჯარი დგას სულ იქ მინდვრში დგანან. ეგ როდის დაზვერეთ? მაშინვე. ვილა კაცო აქედან რო წავიდა ნუ ხო, აკოფებია გათხრილები, თხრიან თანა და იქ არიან. სია ჩამოწერეთ? ხო, მე დატყვევებულთა სია, ხო? ვინც იყვნენ? რამდენია 12-ია? აბა ვინ არის წაიკითხეთ. კანდელაკი არა, კვიწინაძე ვანო, კვიწინაძე ეთერა, კანდელაკი არჩილა, კანდელაკი ნონო, კანდელაკი კოლია, ჭულუხაძე შალვა, ჭულუხაძე ლეილა, ლომსაძე გულსუნდა, ჭედლიძე რაჟდენი, ლომიძე იურა, მინდიაშვილი ოთარი, გუგიანეშვილი გურამი. ეგენი ვინ არიან ესე იგი? აი იქ ვინც იყვნენ. იქ ტყვეობაში. თქვენი მეუღლეც იყო ტყვეობაში. თან წამაკითხა. მე სხვა პარტია ვარ. მართლა, მართლა ეგეთი ვარ, ვერ ვხვდები. რას ლაპარაკობ კაცო? როგორ ვერ ხვდები, ვინ ამბობს რომ ვერ ხვდები? არ გამომიყვანოს საქვეყნოზე და არ მოვიდნენ და არ ამაფე თქო ძირფესვიანათა. რასაც ჩვენ გადავუშვით, აცი რაღა გაგვიკვირდება კაცი. და წაიღებენ ეხლა მანქანით რო დადიან მეთქი, მივედი და ჩავყარე იქ ფხრივ. მესამე ვარს უკთავენ. სად? ქალაქში. ვერ ნახეს ფქვილი მერე? რა ნახე? ფქვილი ვერ ნახეს? სინათლე არ არის რა. არა. აი ეგ აბა რამ ბნელაში როგორ ვერ აფერე. იცი რა ამას რაღაც აი ამ აქ მივედი ასე. დიახ, ერთი წამით. ერთი წამით, ერთი წამით, ერთი წამით. დახდილი მქონდა ამბარი. სად? აი ესე გაჩერებული, ექიარში კი მედგა. ესე. ესე. აქა ავიდოდი, მერე აქა. დაიცადი, აი აქა. ესე ავყოფდი ფეხსა და ჩავჯდებოდი შიგ. ესევე ჩავჯდებოდი შიგ, ჩავიმალებოდი. აქ ვერ აგნახეს მერე? ვერა, დავიფარე და აი ეს დავაყოლე ექა და ჩაჯდომილი ესე მეფარა და ეს იყო. და ვსუნთქამდი ისე. სინათლე იყო, ამოვყოფდი თავსა, დაღამდებოდა ჩავძვრებოდი. და რამდენი ხანი იჯექით აქ? ერთი დღე დაღამე. და საერთოდ არ მოსულ ხართ? რო ჩავედი საჰაერო მეყენა ექა. ხო და გამოვიხედები და მე რო დაღამდა არა არავინ არ ჩანს, ბრახუნი ისმოდა მაღლა. დადიოდნენ? მერე ავდექი და ამოვძვერი და მივედი, აი ეგ დავიმალე. ზამირა ააცალე ზამირა. მერე აი ეგ დავიმალე. აი სად ვიჯექი? ბნელია. აი ღამე? აი ეს ფარდა ჩამოიღე, კარგა გამოჩნდება. შპილკები გავუკეთე ფარდასა, რომ აქედან არ დამინახონ მეთქი. და ესე შევიდოდი და აი ამ ადგილში ვიჯექი ესე. აი ესე ვიჯექი და ვერ ამხედავდნენ. შევიდოდნენ, გავიდოდნენ და უცქეროდი აი ესე ჩუმად. ანუ ხედავდი როგორ მიდიოდნენ მოდიოდნენ? აი აქედან ხედავდი სულ ფეხებსა იმასა და მე ვიჯექი ესე ჩუმად. ხო. მერე გავმართე ეხლა ეს ამბარი. ხო. ეხლა ეგ უნდა ჩავიდე მეთქი გუშინ ვამობდი. აქაც იჯექით? ამოვასუფთავე და შიგა სკამი მიდგია, წყალი მიდგია. აბა სად არის სკამი? აი წყალი ჩავიდგი. მანდაც იჯექი? აი გავიმართე ესე. ესე. აბა როგორ ჩახვედი? აჰა. როგორ ჩავედი? აი როგორ ჩავედი. აჰა. ნეტამც არ მინდა ერთი ესე ქვეყანას აჩვენო. აა. და იქ რა დაუყოლე მერე? აქ დასაყოლებელი ქონდა საჰაეროსთვის. აჰა. მერე ამოვედი. ხო, რამას ვერ დავავლებდი ხეს და ამოგიტრევდნენ ეგრევე. ამოვედი სკამი მიდგია ყოხტათა და გადმოვედი ესე. და რა მექნა? სული მკვიდრია. და ბატონი კოლია სად იყო მაშინ? ეხლა თუ დამიჭერენ, ეს ვინ არისო? მერე არა, არა, არა ვაფშე. ის არის, კოლია სად იყო მაშინ? კოლია სახლში იყო, ეძინა. მოვიდნენ და წარმაკიდეს და წაიყვანეს. არა, რო აი ეს სახლში რო ქონდაო, ხელებში რო ქონდაო, ჩარგულიო სახე. გააფორმა თვითონ. იწვავ მთელი პირფე იწვავ. აი, ეხა მოდი ახა. მოდი. აი ეგ იწვავ. სადა? ეგ ვიწექი და. აბა სადა? აი ეგ არის. მოდი. ლოგინზე? იწექი. აბა როგორ იწექი? როგორ მაგრამ თუ დაგღუპე? დაგღუპე. კაცო და თუ დავიღუპეთ ერთად დავიღუპებით. როგორ იწექი? მირიგოლი წამოწექიებო. როგორ იწექი რო აგაყენეს? პირქვე იწექი? ვიწექი კაცო როგორც ეხე. აბა. დაწექი პირქვე? პირქვე არის ეგ პირაღმა. თუ პირქვე იწექი? გულაღმა. პირქვე არა. პირქვე არა? მერე წამოდექი. რომ შემოვიდე წამოდექი, აბა ვსტავაიო. ვსტავაიო? ხო. მერე? რა მიყვარს კაცი? ხო. 80 წლის კაცი ვარ, რას მერქის მეთქი და არაო, შენ არ მოყვარს. ვინა ა. არა. გაგვიძახიო წინა. ამიფარეს და კედლებითა და არავინ არა მთელი სახლები დააწვეს მერე ჩაყრეს და ეგენი შევიდნენ ეტყობა მერე. ხო, ხო. ეხლა ჩემი ის დანტურებული ის ციცანახები რო. აბა რა. მადლობა. მადლობა. აბა გაგვიძახე. ეგ აი ბომბა დააწვა. აბა სად არის? ბომბმა არ დამარტყა, ლოგინი რო გადმომიყარეს და მიყარეს. ისა დავაფარე ტახტი. დიახ. დავაფარე. აა უკვე ცოტა დაალაგეთ ხო ცოტა? ესენი მე ვალაგე, მაგრამ აი ეს ამას არ ვალაგებ. აი ესე არის გაშლილი. დიახ. ესე ყველაფერი არ გავაღე ისინი დანტურეულებია სტანმა არ გავაღე. დაიცადე. იყოს, არა უშავს. ცოტა სინათლე. ეგ ხო დაკეტილი იყო მაშინ? ესენი სულ დაკეტილი იყო, მაგრამ რო ამოვედი, აი ესე დამხდა გადმოყრილი. აა ხო. ყველგან ეგრე არის, ყველგან. სულ ყველგან ეგრე ის ეგრე. ყველგან ეგრეა. და ეს ამაში ქონდათ რამე? არა, ის მოწყდა და ჩამ მაღლიდან. აა. აი ისინი სულ გადაყრილები იყო ძირს ერთად. ფოტოები, ხო? ეგრე ეყარა ძირს, აი ეგ ის არის ჯარისკაცის ის ედო ნინოსა. ეს ნინო და დიმიტრი არიან? არა, ნიკო და ისა მარინეს შვილები, ქვეით რო არიან, ნიკო რო მოდის ხოლმე თქვენთან. ეს რამები პირქვე ეყარა სულ ესა ახდილი ქონდა, აი ესე იყო ღია. აი ხო არ უკრავდნენ? ხო, რა ვიცი, ღია ქონდა, იმინა თითურებია. იმ კაცის აი რა. მგონი ორი პარტიამ გაიარეს ალბათ. აი ეს კამიც არ ავიღე. ესე ეგდო და ეს ეგდია. აი ეს იყო სულ გადმოყრილი, აი ეს აი. ტახტი, ეს გადმოვარდნილი გატეხილი. ეს სულ ყველაფერი, აი ესენი ჩემი ნანასი და ნინოს ტანსაცმელი, სულ აი ტახტი ამოშლილი, სულ ყველაფერი აი ესე ყრია და არ ვალაგებ. იყოს. ნინცობა კიდე ასარავი რო არ ქონდეთ. სულ ყველაფერი ესე გვაქვს გადაყრილი, გადმოყრილი. დანტურებულები რა. ხო რა ისე მე იქით არ გადასცია რა ვისა. ვისა? აი რუსეთსა და ოსეთსა რო გაიგონ ახლა არა, არა. მიცნო. მიცნო რა. კოლია იქ არ არის კაცო, კოლია დაგიცავთ მერე ნიკოლოზი. არა, ეგ სულ არ პოლიციაში. ხო. ო ძანთი. დაგლოცეთ მეტი. რა დღეები გადავიარეთ, არა? მადლობა. ვინც აქ ვიყავთ მაინც მე არ ვჩემები. ეს ზემო ნიკოზი მაინც ნამეტანი. ეხლა ხო დავდიოდი ზემოხვითი, ქვემოხვითი. თქვენ ისი, მაგრამ ეს სოფელი ნამეტანი. რა ვიცი, იმ დღეს ზემოხვითელები იყვნენ და თქვეს რომ ჩვენთან რო არისო, ეგეთი არ ყოფილაო თურმე აქ. იქაც, ისე აქედან მერე ზემოხვითში წავიდა. ხო. აქედან ზემოხვითში წავიდა. დაწყდა სიხარულის ანგი ბულბულით კი ვარგალობს, ჩვენ ჩემი აღარა ვართ ეხლა მელა ჩვენ ეხლა. დაჯექი დაჯექი მოიცედი გადავყევ. მაგი მჟავე წყალი არის. მე ტკბილად დავლენ თქვა ეხლა ხო. მამე ცოტა რაღაც მოკადრე. წამიკითხა დაჯექი. თამრიკოსთან მომიდე. მოდი დაჯექი ახლა სად რო წასვლა? მიყურება. რაზეა თვალი არა წავუშვით. 200 ტანკზე მეტ მაიარა. კი. ვიყავი ქვემოთა და დავთვალე. ითვლიდი? სალმევით. კი. ჩვენ წინ მოგვიძღოდნენ. იმაში თბილისში ვიყავი გუშინ და რომ მოვდიოდი წინ მოგვიძღოდნენ. შემდეგ კიდე მოიარეს. დიახ. კი. დროშ თან დროშა ქონდათ აფრიალებული. ხო. აი ქალბატონი გულსუნდაც მოვიდა. ქალბატონო გულსუნდა, როგორ ბრძანდებით? როგორ ბრძანდებით? კიდე კაცო? ვინ გაჭერილა, ვინ გიჭირდა კაცო? აბა წავიდნენ ტანკები და. წავიდნენ და ხმა ისმოდა და ისე ვშიშობდი მეთქი კიდე ხო არაფერი ამბავია მე. კიდე ხო არ მოდიან? ჯერ კიდევ ახლა გავიდნენ კაცო ეგენი. ე. სად მიდიხარ კობა? აი კომბაინზე ვიყავით. ჰა. ნახე რა დრო დავამწყდე. მაგალითად ერთმა. გაუმარჯოს. აიხარეთ, აიხარეთ. კი, გიორგი, აი მე ერთ ყურადღება. თბილისის ეს ხო გაქვთ მართლა? რატომ არ მომეცი და თქვენ შემოგერთი. აიხარეთ, აიხარეთ. ან თუ ისა დაგლიცოს, ან თუ ისა ღმერთმა, როგორ ახარ? ესეთ მოვიმადლობ თქვენი ლოცვით. ჰა, აიხარეთ. აი ცოტა მოვალაგე მე და. კი, დღეს ჩვენები მორჩილები ჩამოვლენ კიდე და რაღაცნაირად შემოგვემატებიან. გუბერნატორმა ვნახო. 20 დღეში, სამ დღეში ერთხელაც ცურცალად გუშინ წამოვყევით, ხო, იქიდან საბრძოლოებით ეპარქიამ გამოგვატანა და გუშინ წინ სამთავრობო წამოვიდა. ალხაზი იყო ამოსული და ის კახა. კი. იმას ვეღარ გამოვყევი უბრალოდ. გუშინ მე ამოვყევი. იმ დღეს რო ვერ შეხვდით, გამოვედი სადღაც და კაკა ზუსტად მაშინ დაიწყო დაბომბვა. ხო გითხარი მეთქი დაგელოდები მეთქი. გამოვედი. იქ ვიყავი მე საზღვურზე ვიყავი. ხო და მერე პინტები რო ალადია პინტები. პირდაპირ სასტუმრო როა. ხო. იქ იყო გარდაცვლილი ბიჭი, წოლვილი. ხო. ხო და შევედით ტახტი რაღაცები გავამზადეთ ყველაფერი და მორგშია უთხრეს. მე ვუთხარი ნუ გამოიყვანთ რა იქიდან, იმიტომ რომ ცხელა ეხლა მე ვუთხარი ოჯახში მე ვუთხარი რა ფუჭდება რა მე მიცვალებული. კიდე კაი დამიგებეს რა. და დავტოვეთ მერე მორგში ისევ რა. გამოვედი მე. ჩემი მოსვლა იყო ამოვედი კიბეზე და იმასთან ისე ბეტონის პლიტები არ არის ჩარეგება. მოვედი იქა თუ არა და დასხო და დაიწყო და ბომბვა. დავშვიდე ფიგო ბობო მაშინ ყველაფერი კარგად იქნება კაცო. 40 წელი აგერ. ნელ-ნელა შემოდიან ჩვენი მილიციაც და დაამყარებენ წესრიგს კაცო. ხო, აგერ გორში შემოვიდნენ წუხელისა, მთელი ღამე პატრულირებდნენ. აქ ბატონო მუთა და ბიჭებს უგათო და წაიღეს. მარას იჯამდნენ მარას. ახალგაზრდა ბავშვი იყო ბობო. კიდე ვიშოვით კაცო. კარგად ეგ არის უბედური იმან დედები ვისი ვინც გამწარდნენ. მე გაიხარეთ, გაიხარეთ. გადაცილი იყავით. ვერ მოვდივარ, ბატონო ვერ აქცე დამნათა ვარ, შენ გიმნაზი ქოშა ვარ და ბატონო აქაურელი ვარ, აქაურელი, აქაურელი და მამკლას უმეთმა მამკლას, იმითანა კარგი შვილი დავმარხე, ორ ეხლა მამიკრეს კიდე რა ყოფნა. დავფოთხა. აი ქალბატონო. აი რა, შენ შემოგევლე. ეს თქვენი ვედროა ხო? მითხარი მე ნუ სად არის პასახი მე წავიდეთ მაგას. თქვენ ვერ მოერევით მე წაგიგებთ მითხარი სად. რა დამინახო მე რა მოხდა. მითხარი სახლი სად? ირბი რომ მე რამდენიც უნდა შენ. კი არის. პური არის, ორი პური ჩაგიდეთ. არის არის. კალბასის ნაჭერია იქ ახლა იმდენ რომ ჩაუდო თვითონ ვერ წეიღებ. აბა. ყველას გაუნაწვილოთ ისე რომ ყველას ეყოს. არა, ფქვილი რო ჩაუდო ახლა ამდენი ამათა, ფინჯი რო ჩაუდო ვერ წეიღებ. ქვილს მაინც ვერ გამოაცხოს პური. პური მიტომ პური ჯობია. ხო, ხო, ვაიმე უიმე, აი ეს ჩემი ძმის წვლებია და მე ესე უნდა დავდე კაცო, ჩემი ძმის შვილები. აი, არა, გაგლოცით მე. წყალი ჩაუდოთ რა ერთი. წყალი კი. აი იქით ამ მხრიდან მოგაწვდიან, იქით ამ მხრიდან. იმ კარებიდან მოგაწვდიან, იმ კარებიდან. ეხლა მთლად იმათ გვერდზე ვიყავ, ყლოსთომეტ რეველთან, იმის სახლი გავამაგრე ცოტა ეზო. კოლია და ლეილა დავხატეთ. ეგ ძალიან კარგი, არ არიან დასახატები. უნდა დაიხატოს, მაგრამ როგორ არის. ძველი ქართველები. ბრუცელი და ქაღალდი აქ არა მაქვს თორე. ახლა თქვენც ომის მონაწილეები უნდა დავხატო ისინი. გარჩენილი. არა, ჩემ გარდა ვინც ვიდა. ესე იგი. გზამირა დახატე როგორც ნატო ვაჩნაძე. აი დროა. რატომ რა? ნატო ვაჩნაძე ერთ დროს ხუხუთა სადღაც. ზაზა სად არის ნეტავი, ზაზა? საავადმყოფოში იქნება ალბათ სადმე. არა? ბატონო? აი ზაზა, გარდაცვლილი რო გვეგონა. არ ვიცი, მეც არ ვიცი და ცოცხალი იყო მითხრეს. ადიკომ დარეკა მე თვითონ ვნახეო. იმის უნდა ურეკნია. მან მედურეში რამე მოგოსინათ რაღაცა. თავი ქონდა შეხვეული რა. იმანაც ხო ხო ცოცხლიაო რა ქვია თამიკო. სურამშიაო. სურამში არისო ზაზა? თამიკო მეგრე მგონი. ადიკომ თბილისში ნახა რა თბილისში. რა არა მჯინავს ცელე ღამე და ამ კოლიას როგორი კოხტათა ჯინავს გესიამოვნება. ეს დაჯექი რა მოგივიდე ერთი ლუკმა შეჭამე ახლე შენცა. ეხლა? ხო, დაჯექი. არა, ზამე, ტყუილა ვერ. აღორძინდა და გადასუხებული ქვეყანას და ოღონდ მე პირადად თორსად გამოაშენეს შეუღლთა და თუ ამისთვის დაუყოვეს კაცობრიობა დედათვისა და შეიღო სოწათვისა და ერთობას სარწმუნოებისა და ზიარებას სულისაწმენდისა თხოვნა და თავმოთვისა და ურთიერთად და ყოველი ცხოვრება ჩვენი ქრისტეს ღმერთსა ჩვენსა შევმედრო. ნუმენუფალო. დაგისვენ ჩვენ მეუფეო კანონიერებით დაუჯილად კადრება და ღვთად შენ დაძრესათა ღვთისა მამისა და ძმა. ყველამ ერთად ვთქვათ მამაო ჩვენო. მამა. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიღსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენია სუფევა ძალი და დიდება, მამისა და ძისა და წმინდისა სულისა და მარადის და უყურნითი უყურნისამდე. ამინ. რამ მშვიდობა ყოველთა და სულისაცა შენისა თანა. ნიკოლოზ. ხო იცი, სამჯერ სამ ყლუპად უნდა დალიო, სამჯერ რა. სამჯერ. რამხელა ჭიქა მოიტანინა რა. დიდია. რა არის რამხელა ჭიქა? დალე მაგ ბოლომდე უნდა დალიოთ, ესე იგი სამ დალევაზე. ნახევარი დალია ჯერ? ნახევარი. ე სულ ასე ბიჭო, რო განსხვავებული ის მომიტანა. გახარებულია, გახარებული. აი. შეიძლება უშველე კოლიას თორე? ცოტა. არა, არა, ჯერ არ დაცალო ბოლო. სამჯერ უნდა დალიო. ბოლოს რო დარჩება, მაშინ უნდა დაცალო ბოლოს. გვირგვინები თქვენ დაიკავებთ მშვინება. გვირგვინები და თქვენ და სამჯერ გაინაწილებთ რა. მიაწოდე ახლა კოლიას. კოლიას მიეცე. კოლიას ჯერ. ნიკოლოზს მიეცე. ისაია მთიარ ქალწულო მუცლად იყო შვადზე და უსაბამე მანული ღმერთი და კაცი. ეს შემოტარების დროს არის კაცო. მოიტე კიდე მე. კოლი ცოტა დაუტოვე. ამხელა ჭიქით დაგიწრება დედაკაცს. ვიცი რა გაჩერდება. ე რა ცოტა არის სამ სავს ვამე ამ ნაიჭიკას. დალე. ნახევარი დალე. სამია. აჰა სამი რა ვერ ამწოდები და დავზუქებ. არა, არა. სტოპ. დაუტოვე ახლა. ეხლა ბოლომდე უნდა სულ? სულ, სულ. სულ უნდა დაცალო. ჩემი დათვრება გინდა რა. არ დავთვრე. ვიდი, ვიდი. არა დავწერე. უნდა დათვრო, არ შეიძლება. მტერი დაგვეცალოს. ე რა დამალი მეჯვარი აგიქცევია. კაცო რა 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 უყრმება. ვერ დავაჩვიე ესე მეტი არ გაიზარდა. აბა ეხლა ხელები ჩახირეთ ერთმანეთს. როგორ გადავეხვიო? ვერ ესმის. კი როგორ არ ესმის შენ ღრიალე. გადავკოცნე. ხელი ხელი. ჯერ არ გადაკოცნე. ესე. ეხლა დაიცა ხო. აბა, ყავე. მიყევი ბიჭო, მიყევი. ისაია მთიარული ქალწულმან მოიცე მათხოვე ეგ მათხოვე. შვადზე ვიგალობეთ, კაი, მაშინ. მოდი ვიგალობოთ დედა მარია. ისაია მხიარული ყავ, ქალწულმან მუცლად იყო. სანთელი მოიტანე პირად. აჰა. ბატარეა დაიკავე, ბატარეა. აი ეს ბატარეა გამოვადი. ერთ წუთი მოიცადეთ კაცო. რა, აბა სად არის? ისაია მხიარული ყავ, ქალწულმან მუცლად იყო. შვადზე დაუსაბამო ემანუელ ღმერთი და კაცი. ნაღმოსავალ სახელი მისი, მას ვადიდებდეთ და რომელმან შვა იგი ნატრიდეთ. ისაია მხიარული ყავ, ქალწულმან მუცლად იყო. შვადზე დაუსაბამო ემანუელ კაცი. აბრაამ მითაც იაკობს თვითან მშობლებისა და მღვდელთა სიმართლესაც ძლევად ღვთისა. ჯვარი გადაესხა. და შენ ზალო გამრავლე ვითარსეს არა და იშვებ ვითარსეს როგორც ყადად. გამრავლე ვითარ ლაქე სიხარულითა თვისთა ხმისათა დაცვთა მარცვლენის შურისათ რამეთას სათანო იყო ღმერთმა. ჯვარი გადაესხა და ჯვარს. უფლისა მიმართ ვილოცოთ. უფალო შეგვიწალე. უფალო შემზარე, უფალო შეგვიწალე. დედოფალი მივიდეს ღვთისმშობლის ხატთან. და შეავედრე, ხო იცი ახლა მშვიდობის და იმის ფასი და ევედრე შენი შვილებისთვისა, ქვეყნისთვისაც მადლი გაქვს. შენ მასწავლებლის ხატთან. ყველაზე კარგი ეგ არის რა. ვენაცვალე. ეს დაეხმარე ნიკოლოზ. თქვენ მოგემართეთ ხე. ეხლა ე რა მეფე ხარ, დედოფალი ხარ, ადი. ადი ახლა მიდი და ერთმანეთს მიხვდით, შეხვდით იქ ამ ბინოზე. მიულოცეთ, გადავკეცოთ, მიულოცეთ ერთმანეთს. შენ გენაცვალე. არ დაწყდა. რა კაი რამ. მოიცა, მოიცა. აქ გადაიკეთე ახლა. კარგი ბიჭო რა, კარგი. ატენდი. რა უნდა ასაცილო. მოდი აქ, მოდი. რა გინდა კაცო, რა გადაიკიდე მარტო. ჯვარს არ მთხოვიათ, ჯვარს. აბა, ბედნიერები იყავით და გაიხარეთ და გამრავლდით. რა შენ აკოცო და მე ლაღზე. ლაღზე. აი. მოდით ახლა მეფე მეჯვარეებმა მე ჯერ ხელის მომკიდეებმა მიულოცეთ. აბა, მეც გილოცავთ, გაიხარეთ. ბედნიერები აქ ყველა ბრძანებლებსა გენაცვალე და დედაო, ორი ჩემი ხნისანები მოიხარეთ სულ ყველანი. ერთისაგან უყვეთ, უფლისაგან უყვეთ გალოცვილები შემოგევლოთ ეილაბადო შვილო. დოჩინკა. ჩემო ნინოი. ჩემი ნინოი. შემოგევლეთ იცოცხლეთ და იხარეთ შვილო. ორი ჩემი ხნისა მოიხარეთ შვილო. აბა ლეილა, მეც მოგილოცე, მოიცა. ოი შენ შემოგევლოს აბა, წლის თავზე. ბიჭი გვეყოლოს. აუცილებლი რომ. წლის თავზე ბიჭი იქნება. რა გინდა ბოლო შენ კარგად მითხარი. პირველ მაქვს უნდა მოგინახო. პირველ სამას მოვანათვლინებ და მეორესაც. შვილიშვილების ბავშვებს მოვნათლავთ მერე. აი პლენად რო იყო კოლია მაშინ ესმოდა ამას. მაშინ რამდენ ხანს იყო? ტყვეთ იყო, რამდენი ხანი დღე იყო ტყვეთ, კოლია? ხუთი. ხუთი დღე იყო ტყვეთ. ეხლა იყო? როგორ გაძღო ახლა ის ხუთი დღე ლეილამ კოლია? არა, კაცო, გამოდიოდა. ეს არ გამოდიოდა. ბატონო კოლია, ჩვენ ვხუმრობდით, რომ კოლიამ გული აიყარა შენზეო. რა განება მაგრამ და წავიდა. არ ყოფილა მართალი თორე დღეს ჯვრის წერა არ შესრულდებოდა. სად წავიდა დავით ჩემო და? რა უკვე არ შეიძლება მაგრამ 53 წელიწადია მანებებს თავსა და ვერ მანებებს. ვერც დამანებებს. გვარია ისინი და 53 ბრძანებთ, აი კოლია ამბობს, ბრძანებს ამბობს. თქვენ ბრძანებთ რაღაცას და? გაიხარეთ, მადლობა მადლობა და მადლობა, მშვიდობა იყოს აქ ქვეყანაზე. გაგროთანს ყველას, გამრავლეთ, გამრავლეთ, გაგემრავლეთ საქართველო ბიჭებო. გაიხარეთ. დიდი მადლობელი. გენაცვალეთ. თავი დღეში არ მოვა ჩემ გულიდან ეს პატივცემა ის და რა ვიცი. სანამ არა ცოცხალი ვიქნები რა. დია, ბევრს მიებეძებს თქვენთვის. ისინი ჩემი ოჯახის წევრები ვიქნებიან, რომ მომდიან ეგრე შემოგვიდნენ ეგრე. სიყვარული ყოფილი იყოს გიორგი რო გუბტები ხოლმე. ყოვლისღივა რა. გიორგი რო გებუტები? გერიგებული იყოს ყველას. მშვიდობა იყოს რაც მთავარია რა. მშვიდობა შეერიგდნენ უყვარდეს ეს ნაციასაც და ყველას. ამინ. გაიხარეთ. ავზე უფალო მაცხოვნე მე ღმერთო ჩემო, რამე თუ შენ დასცემ ყოველნი ომონი მომწერნეს მე ამაო. მცოდნე შენ მცრემთისა ცხოვრება და ესა შენსა ზედა არც შემი მე დავსწევ და დავიძინე და გამოვიდე რამე ქონქა მომცემე ყოლმე უფალო ნუ კითხონითა შენი მომამხილებნე მცარისმითა შენი გამსწავლითე რამე თვისა შენი გამოსუნის მერე და გამომთვისე შენ ზედა ხელი შენი არა არც უნება ხორცსა შენთა ხისაგან კრისტისა შენისა არა არც უნება ძალთა შენთა ხისაგან ცოდვათა შენთასა რამე თუ ურჯულოებანი ჩემი აღიმართნეს თავსა ჩემსა და ვინაცა ტიტი გამომვიდე შენ ზედა შეყოლდე და წალდე სულებანი ჩემი ხისაგან უხიბლელისა ჩემისა დავლახა წმინდა დამსახრი სრულიად მარადე მწუხარე ნამე თუ ზედონი ჩემი აღიხსნეს ნაგვეფთაგან და არა არც უნება ხორცთა ჩემთა შევბოროდენ და დამძალდი ვიდრე თვიათ ხორცი თვითა გულისა ჩემისათა უფალო შენ წინაშე არ ყოველი გულის ხმა ჩემი და სულ თმა ჩემი შენგან არა დაეფარა გული ჩემი შედიწუნდა და დამიტევა მე ძალმა ჩემმა და ნათელი თვალთა ჩემთა და იგიცა არა დაადვრა ჩემთანა. ქრისტე რაც გამწვდები სიკვდილისა სიკვდილისა. დაუკარი ცეკვავს. ცეკვა, ჩემსა და დაუკარი ბიჭო. მეუფე ლამაზი გამომაჩნია. კი. ძალიან ლამაზი ხარ. გიორგი. მეუფე დოლიცა გვაქვს უკვე. აი დოლიც მოვიდა, დოლიც. სად არის? აქ ვეღაცა იცი უკვე. აქ უკვე ნაღდად ვიღაცა იცეკვებს. მე არ ჩამთვალო გაიგე. ლუკა, გამოდი აბა შენ. აბა ლუკა, მიდი. კაია, კაი, ოთარი, მიდი.